გამომართა 9 პაციენტმა პიროტექნიკის მიერ მიყენებული დაზიანებების გამო, მათ შორის ერთი იყო მსუბუქი დაზიანება, რომელსაც აღმოუჩნდა დახმარება გადაუდებელი დახმარების დეპარტამენტში და გაეწერა ბინაზე, ხოლო 8 პაციენტი მოთავსდა სტაციონარში ოპერაციული მკურნალობის მიზნით და ჩაუტარდათ ოპერაციები. 2 იანვარს ერთი პაციენტი გაეწერა ბინაზე დამაკმაყოფილებელ მდგომარეობაში, დღეისთვის რჩება 7 პაციენტი, რომელთაც უტარდებათ მკურნალობა, იმყოფებიან ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ. ძირითადი დაზიანებები იყო ტევნის და თითების არეში, იყო ნაფლეთოვანი ჭრილობები. შემოვიდა 30-მდე პაციენტი, ძირითადად მათგანი ბავშვები იყო, დაახლოებით 65% საბინიროთ სერიოზული რთული შემთხვევები არ ქონია, რომ სტაციონარულ მკურნალობა დაჭირებოდეთ, მათ აღმოჩნდეთ პირველადი დახმარება და გაიწერეთ ამბულატორიულად. ბოლო შემთხვევები, ანუ მთელი ახალი წლების განმავლობაში, ძველი თაღატლამდე და მერეც ველოდებით მსგავს შემთხვევებს. კიდევ ერთხელ მინდა მოსახლეობა გავაფრთხილო, რომ ეს პეტარდა, ეს მაშხალა, შუშხონა, ეს არ არის გასართობი და არ არის სათამაშო. მას სჭირდება ძალიან ზუსტად ინსტრუქციის შესრულება. ეს არ უნდა იყოს ხელმისაწვდომი ბავშვებისათვის.